ის ამბები დაბრუნდება, იმიტომ რომ იგივე ხალხია. და იმათაც, გარეთაც, მათ პატრონებს უნდათ, რომ ესენი დაბრუნდნენ, რომ ისევ იგივე მდგომარეობაში ჩააგდონ ეს ხალხი, რომელსაც ვერ აჩოქებენ. და მერე ნახავთ თქვენ როგორ დაჩოქება რას ნიშნავს რა. მეორეც და მესამეც თუ მოbrunდნენ რა. ყველაფერს რო გაუმწვანებენ და იმას ყველანაირ წამებას, ყველანაირ დარბევას და ყველაფერს რო გაუმწვანებენ და კიდე ასმაგი ხარისხით რა. და რო იტყვიან კიდე რომ დემოკრატიის შუქურა არისო. აი ესე გაუმწვანებენ. როგორც 26 მაისი გაუმწვანა, ძალიან კარგად მახსოვს ჯონ ბასმა, ამერიკის ელჩი რო იყო. მეორე დილას რო იქიდგა 26 მაისს სისხლიან რუსთაველზე. სახურავზე დალაგებული მიცვალებულებით, იქ ხელებს შეკრული. როგორ შეიძლება საერთოდ როგორ შეიძლება თან აქეთ რო გიტევენ რომ რატო არ გამოდიხარ? სად გამოვიდე? სად უნდა გამოვიდეთ? იქ ისიც არ მჯერა? და იქ რაც ტყუილზე არის აშენებული, ტყუილზე დგას. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ტყუილი არის გაყალბებული არჩევნები ბჭყალებში და თვითონ თავიანთივე ბიჭო ის თვედმა. თავიანთივე NGO-მ სხვა გამოსავალი არ ქონდა და გააყალბა. ადრე ხო გააყალბა 20-ში 2020-ში. მაგრამ ეხა ვერაფერს ვერ იძახის, გისმის რომ გაყალბდაო. აღიარა ბიჭო, თვითონ აღიარა. ამათივე NGO-მ აღიარა, სხვა ამისიც არ ჯერავთ. არა. თავარი აღქმებიაო, ხო გითხრა? ხო და აღქმედი თუ არის, თავად ჩვენთვის ფაქტებია თავარი. აბა რა, ჩვენ ჯანსაღი საზოგადოება და ეს არის ჯანსაღი ქვეყანა.